მშვიდობის და გიურბასო მეგობრებო, მოგესალმება ჩვენი შოუ და მისი წამყვანი გია ბაღაშვილი. პირველად ჩვენ შოუში სტუმრად ყავს მოდელი, მომღერალი, ტელეწამყვანი, უნიჭიერესი და ულამაზესი თიკა ფაცაცია. Tika, როგორ მიხარია რომ ჩემთან ხარ? Ესე იგი, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ამდენი წლის მეგობრები ვართ, იმის გამო, რომ სხვადასხვა ტელევიზიებში გამოგვით, შენ ხარ გაგვით მე, ასე მარტივი არ არის ხოლმე მომადიჟება და ძალიან დიდი მადლობა, რომ მოახერხე და დღეს ხარ ჩვენ შოუში. ძალიან დიდი მადლობა თქვენ, ზუსტად ამ მიზეზით რახანია მე იმედის მაყურებლების წინაშე არ ყოფილვარ და მიხარია მეც, რომ ესე გადმოვედი მეზობლად. გადასარები ამავია და თიკა, შენ ხარ აი მართლაც აი ფეხბურთში არის ხოლმე, რომ უნივერსალი ფეხბურთელი ამბობენ, დაცვაშიც რომ შეგიძლია დააყენო ნახევარდაცვაში, თავდასხმაში, თუ გაჭირდა კარებში რომ ჩადგება. აი ესეთი ტელეწამყვანი ხარ შენ ჩემ თვალში, იმიტომ რომ ნიჭიერში თიკა, შუა დღეში Tika, ექიმებში, დილაში ხარ უკვე, ხო? ეხლა დილაში ვარ. ექიმებში, Tika, ჩემობატონო. 1-3 წელი თუ გაგზელდა შენი ყოფნა იმ გადაცემაში, დარწმუნებული ვარ, ახალ პროფესიასაც დაიმატებ ამ ექიმობის მიმართულებით, ხო? როგორ? აა, ექიმებთან, ხო? კი, იმიტომ რომ უკვე ვარ ესეთი პატარა დამხმარე ექიმის სტატუსი, შემილია მომენიჭოს, მაგრამ აი უკვე დიპლომიანი ცოტა მოგვიანებ. დრო ჭირდება ხო ექიმობას, ეგრე არ არის. ხო არ მოუმართავ ჩვენთვის, აი რაღაცა საექიმო კითხვი დანარჩევისთვის არ აიმე ეგეთი, თუ ჯერ მაგეთავამდე არ ვიცი. ეს რა, ეს თანამ შემოვიდოდით ნინაკას ტკიოდა კუჭი და მე ვუთხარი რა ეკრა იმისათვის რომ გამოგვერიცხა გულის პათოლოგია ხო არისო ამ შემთხვევაში. ამიტომ რომ ახლა კარგად ვწოთ, მეგონი თავს, მეგონი გამოერიცხა გული და ისევ კუჭის ტილს ჩამოვალებდი. კი. შენ რა თავარია? გაქვს ერთი უნიშნელოვანესი და უკეთილშობილესი პროფესია, სამი ბიჭის დედა ხარ. ხა. აი ეს თავარია, ასაც დიდებულად ართმევ თავს, აი ამ და თან პოტენციურად ხარ სამგზის დედამთილი, ხო? აი ეს დრამიდა ისე კითხო ახლა. დედამთილი იქნები თუ დედამთილი არ როგორი წარმოგიდგენია წელი თავი? რა ინფორმაცია მოდის ჩემი სახიდან ახლა? ამბივალენტური. იცი რა, ეს სურვილი ერთია, მაგრამ მე უკვე პრაქტიკაში რამოსებულობა გექნება, ხო? მე მგონი ესეთი ტრადიციული დედამთილი არა? კი, და ტრადიციების ქალიბან მე და რატომ? ბატონო და ტიბატონო და ტრადიციულად ყოლიფერი კაი მოგდგამ შენ და შეთავაზე. ხო, შეიძლება. დღეს პირველად მითხეს, რომ კაი რძალი შემოგსწოდეს, ესეთი რაღაცა პირველად, რა ქვია, დამლოცეს ასე, ხო? შენერი დალოცვა რა გინდა გაკეთო? არა, ძალიან მომეწონა, მაგრამ პირველად მოხდა ჩემს ცხოვრებაში და რაღაცა ხო არ მე დავამატებდი, კაი რძალი, კარგი რძლები შემოგსწოდეს, მეთქი ასე ვიტყოდით, იმიტომ რომ რაღაც სამია. ცირა მახსენდება ერთი ვიდეო მახსოვს შენ სტუდიაში იყავი, რომელ ტელევიზიაში არ მახსოვს, მაგრამ კარგად მახსოვს და უცბად თელი ხმით დაიყვირე სიჩუმე. კი. იყო ხო ეგეთი? სიჩუმე, ესე გავაკეთე. რატო? ვინ შეგავინ ეგეთი ტონალობა? იცი რა, მე ეგეთ ტონალობაში არ საუბრობ, მე თუმეტეს სამსახურში და რაღაც აი ხო არის რაღაცა, აი სანამ დაიწყება ან გადაღება, რაღაც გინდა რაღაცა შესძახო, აი ან სტრესი განდევნო. ჰა, ხო ვაკეთებ თხომე ესე და ბანემ დარბაზი ხმაღრობდი და გამოვიყენე ეს საშუალება კომბინაციაში. იმუშავა მე? იცი როგორ? აი ეს დაგმახსოვრებია, ესე იგი მაგრა იმუშავა. იმის მე აღარ ხმაურობ ეს ხათაშები. ესე იგი შენ რო პარლამენტის თავმჯდომარე ყოფილიყავი, გამოგადგებოდა ყოველ დღე და ყველა ხდომაზე. კი, კი, აი ესე კედის მიერი ხმით, აბა. არა, არა, ცუდი იყო, არ მომეწონა, მაგრამ ეს ხუმრობის ნაწილში მოხდა კურიოზებში კიდე კაი, იმიტომ რომ არასერიოზული ის იყო შეყვირება. მაგის უნდა დავსძინო. ველაზე უფრო დასამახსოვრებელი და მოდი ესე გითხავ რა, აი შენი შინაგანი ტემპერამენტი და გამომდინარე. ყველაზე გიჟური ეთერი, აი რომელ სიტყვოდი? ყველაზე გიჟური ტემპერამენტზე გამახსენ და ცეცხლი წაეკიდე ერთ კაც ჩვენთან პირდაპირ ეთერში. უი. უი დედა. ანუ რაღაცა ის სანახაობა ჩვენები. არა, სხვათაშორის გუგამდე ჩავაქრეთ ჩვენ. აი ეს რაღაც დიდი გადასაფარებელი ვიპოვეთ და დავადეთ და ჩავაქრეთ ზეთ ყველა. აი ბატონო, რანაირად ეს აალება როგორ? რაღაცა იმას გვაჩვენებდა შოუს, რომელიც არასწორი მიმართულებით განვითარდა. უი დედა. და მოედო კოსტუმზე ალი, მაგრამ ჩვენ სადარაჯოზე ვიყავით, მაშინ სხვათაშორის ექიმების გადაცემა არ მიყავდა, თორე რაღაცას კიდე თერმული დამ
ვაჭრობისგან გამოსავალს მოვიფიქრებდი მაშინ, ვეცდებოდი მანამდე იყო, მაგრამ გადარჩა ადამიანი. მე დარწმუნებული ვარ ის ხელოვნურ სუნთქვას მოითხოვდა პირველ რიგში, მაგრამ მაგის თავი არ გონდა იმ მომენტში, არც მას და არც ჩვენ. ისე დღეში ვიყავი. Ისე რა მიგიქო? აი ნიჭიერი ვახსენდა, ნიჭიერში არა ერთი ისეთი საინტერესო ეპიზოდია ხოლმე. ყველაზე უცნაური მონაწილე, აი ვინ შეგიძლია გაიხსენო? Ძალიან უცნაური კონკურსანტი იყო, მან გადაწყვიტა რომ რამდენიმე ათეული მოხარშული დედალი ეჭამა ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზის სცენაზე. ეთქობა წინა ცხოვრებაში მელია. მოხარშეთ ეს დედლები. ჩვენც ეკითხეთ ხათაშორის, რაღაც მელიასთან ამ კავშირში და ხათაშორის 80 კვერცხით შემიძლია მივაყოლო მოხარშულიო. მოკლედ, კვერცხები არ მისულა საქმე, იმიტომ რომ დედალი უკვე მობილიზებული იყო, დედლები დაიწყო ჭამა. 8-ზე უკვე მერმერო დაიწყო და ხრავდა ძლიანა გავაჩერეთ, იმიტომ რომ ხათაშორი ძალიან მადის აღძრულად მიირთმევდა და ეს ხო გვინდოდა მე პაუზაზე რაღაცა გვეჭამა. მოკლედ და გავაჩერეთ, მაგრამ 8 დედალი ჩვენს თვალწინ აი ესე შთანთქა. რა ნიჭი არ არსებობს, ხედავია? და ისე ტრადიციული კითხვა რომ შემდეგ ტურში რა საპირებთ რომ გადახვიდე, არ გიკითხავთ რომ აი დაგვპირდა ამ კვერცხების ამბავს. დროზე შეაჩერეთ, ესე იგი დედლები. დროზე შეაჩერეთ, იმიტომ რომ მუსრა. მე რაღაცა მელისის ჰქონდა რაღაცა გენეტიკური კოდი მელისა მასში. 2006 წელს შენ გამოდიოდი ჩვენთან იუმორნა 2006-ში და მართლაც გაანათე, სადაც შენ გამოდიხარ სამბეშთავია როგორც წესი შენი გამოსვლა და ასეთი იყო 2006 წელს, მით უმეტეს მარტო არ დგარხარ სცენაზე, კიდევ ერთი უშვენიერესი ადამიანი ჩვენი მეგობარი ასევე მის საქართველო და უსაყვარლესი ჩვენი ირინა ონაშვილი იყო შენთან ერთად, ორი მოდელი, ორი მომღერალი ერთად გამოდიოდი და შესანიშნავ პარტნიორობას გიწევდნენ ზურა შარია და გოგა პიპინაშვილი. აბა, რა კაი. ძალიან მოეწონა მაყურებელს თქვენი გამოსვლა და შენ რას გაიხსენებდი აი იმ პერიოდიდან? ჩემ პირველ რიგში როგორ ვიხსენებ, იცი, რომელ წელს ვიყავი? არ ხო აი რომელ წელს ვიყავი მე იუმორინაში და მე ვფიქრები და მახსენდება ერთი რამ, იუმორინა 2006. აი ასე ვიხსენებ სიმღერით, იმიტომ რომ სიმღერით მაქვს ინტონაციურად დამახსოვრებელი წელი. ეს ერთი, მეორე ვიხსენებ იმას, რომ რაღაცა სცენაზე დგომასთან ერთად მახსენდება კულისებში გატარებული ძალიან ბევრი დრო იმ ძალიან ბევრ საყვარელ მსახიობთან, ადამიანთან ერთად, რომელიც როგორც ყოველთვის არის ხოლმე იუმორინას შემოდგენლობაში, ხო, ყოველ წელს და მაშინაც უბრალოდ ესე იყო, ნუ რეპეტიციებიდან დაწყებული, ბატონ ჯემოთან ურთიერთობით დაწყებული, უფრო სწორად და მეორე უკვე რეპეტიციებით გაგრძელებული იყო, ძალიან სასიამოვნო. აი იუმორისტულ შოუს იმდენად სერიოზულად უდგებით ყველანი და იმდენად ძალიან დისციპლინირებულად, რომ ჯერ პირველი ეს იყო ალბათ ყველაზე გასაკვირველი. ალბათ ეს არის სწორედ ის, რაც ამდენი წელი ამ აურაცხელ ადამიანებს ასაზრდოებს და უყვარდა, რა ვიცი, თქვენ ანუ ყველაზე რეიტინგულ რამეს რო ახსენებენ, ყოველთვის ახსენებენ იუმორინას და ეს არის თქვენი მრავალწლიანი შრომა. ძალიან დიდი მადლობა. ალბათ იმ დისციპლინის უბრალოდ პირველ რიგში. შენ ამ ერთიანი დიდი ოჯახის ნაწილი ხარ და ვინაიდან ძალიან დიდი ხანია აი ეს კადრები ეთერში არ გასულა, მე პირველ რიგში მინდა ჩვენი შოუს მაყურებელს შევახსენო და უმრავლესობისთვის ეს იქნება ფაქტობრივად საპრემიერო ჩვენება, ფრაგმენტი შენი გამოსვლიდან და შემდგომ ორი ძალიან საინტერესო ისტორია მაქვს შემონახული და ამას აი ვიდეო კადრების შემდგომ მოუთხრობ ჩვენი შოუს მაყურებელს. დავაკითხოთ. Moda lopa se od nebo, nubice zgalot ne ligza. Dom blizga reše carma teba arar sebo, i to de verga ece bi. Mut mi ba di e ta se što mas, predavam tu ar barči šo. Šengan modeli ara so de sargamova, oj guli, guli, guli. Oj guli da Маскенарис, ликробили, асситуали, асихури, зоки узерс, сихварули, зоки бомби, зоки шури. Параметрепши дом чачте, бадишит сулия мокнева, нежими и се гада грес, супи кроптава, рвальда мохте, срац мохтева, Sulla sirvili fitnessi, musica segua da simbrena, da si va mazzi
ai guli. Oi guli mai guli. Oi guli ai guli. O am tizia guli. Nu le găuzeli. Aba bicebi upro cocvat, upro energiulat. Ce mai să le ia? Modelova se odsnebo, mugidzes galot nelica, domnizgare se tarva teba, arasebo. Bitcoin se cudi ramet Gagoacare. Dai some, asedia, asedia, matti vedi, sforza meta, vista tua, dalle vada, sigaretti. Așia sacme bato. Ceizlivare, ერთი სურათის გადაღება მინდა. სურათს გადავიღებოდა. Მე ბატონო ერთი ოღო სწრაფად. ჟურა. რა? აუ კადრში არ ჩახარო ის. ნახტოვში ხო არ გადავიღებ ეს. სკამს მოგიტანთ ახლა. მეგობარო, ბარე მოდი და ეს ცენტრალურ მიკროფონთან გადაიღე. გოგოებო მოიყვანეთ. მოდი, მოდი, ნუ გწვენი. მოდი, აი გოგო დაუდგია. Mi-e o gândroză. Mi-e cel tante din modișină. Rugu-mi eu tanu indara. Mara. Jura, scam iar gamu acino, bicu. Mi-e Aura Candiho. Ia, mi-ți am de aici elegant, de ce zi magali că gubi, cu agar colia ce ușe? Aramar tu magali. Ragazit, ragazit. Asta timp șuenire, ba, nu te-a lendele musat de mine, ce s-a mai vizat. Mă cum rebel, mai ihila, rogor, toalis momcerel, ca bebe și cavit, romele, romele special la cei care dat, cu ei ca nebis mers amo și martas gana, te-am dit fagram. Ai șenit, ți-te licaba, nu știu, da, sama xorobeligo, im tlis, da, tu gaxos. Orger, șeik era escaba. Da, mi-aș fi gata să ne prătăm asta. Îmi vine un rom. Primul dator și ei care au ieșit ieri samosi. Agmoșta rom, istetic sau îl izgani cu șegerili. Cherom n-am dat nici tulis forma, să nu ședgeba oroi tu ia hoiți. Da, tu gata să obstrom, rude să să premiu. Ședga e scos. Să premiu, ce ne bizduiți. Moi irge, o la perigo, gata să arevat. Șem gom rude să scaideți da, da, gata, cu escaba. Nu l-am izgani, nahevani, o imzomisa. Să mă amintesc, ești ide ufroși tam bești tabii, cum indagi, da, dar tu nebulio. Sam tu horul, sa premierul, ca trebuie, iar cu axe monaculi, ma gram, dar tu nebulio, ma gram, nu suntem de iaxos. Ei, sa vezi, leba, mi-te urmă, martlat, orma, ca sunt cu atât, sa bești tabii, cu asta la veri. Da. Am zis, vii, spirul, ce ne bazi, e cum o soli, mate ma xorba, holot, ha? Mate ma xorba, ca asta cum trebuie. Și am tu, pe ori am bazat, ce e heba? Ies cu capșir de bază, gasonebul, ce în sunici eres, megobar, sahiops, Mișa Giojua, sunt romelis, gamodio, dat, cu internet, da, e ihila, e smak urebel, ma, da, is, rogol, gasos, amorboda, ma urebel, ta, dar bazi, da, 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 ni se iko, dat, gumul, ies, sunt dacă opeli, da, sa scrisi, misi, monologisa, da, amorboda, is, rogol, svitom, cu ni fani, mere, ihib, da, potos, cu internet, da, ise, mohtarom, da, svis, ori, tanam, șromeli, irvela, tiko, ertet concert, tekusmeti concert, da, ce au dat, da, ise, mohtarom,
რო ახაზე როტაციის პრინციპი სულ სხვა ობიექტი იყო და ფილარმონიაში არასოდეს იყვნენ ნამუშევრები. წესი და რიგი დაცვის უფროს უნდა გაეცნო მათთვის ეს ამბავი რომ ერთ-ერთი მონაწილე უნდა ამოვიდეს დარბაზიდან. ეს დაავიწყდა არო თქვამს თქვენ დაამთავრეთ ეს სიმღერა ხო გახსოვთ საგზლვიტაში ხდებოდა მაყურებელი გახვედით გამოხვედით, ტაში გრძელდება, ამ დროს უნდა ამოვიდეს, მაგრამ არავინც არ ამოდის. საბენერო ძალიან ხანგრძლი იყო ეს ტაში, კიდე ერთხელ გახვედით, აღარ დაველოდე და ამ ამის მოსაკითხოთ რა ხდება სადარი მიშა ჯოჯუა, გამოვედიმე კულისებში. და რას ხედავ? მიშა ჯოჯუა მოყავთ ქეჩოთი, ესე ამ ორ თანამშრომელს. დავაკავეთ ბატონოგია, მე მეუბნებიან, ვინ დავაკავეთ მე უთხარი. აი მაყურებელი ერთ-ერთი ხულიგრურად აპირებდა სცენაზე ამოჭრასო. შევხედეთ მიშა ჯოჯუაა გაკავებული. ან იმის დროს არ არის, იმიტომ რომ ამ ტაჟზე უნდა შემოვიდეს წესით. დიდი მადლობა მეუთხარი, თქვენ გაიხარეთ და მოუკიდე ხელი მიშას და შემოვიყვანე კულისებში. ახლა იმათი სახეობა გადახარ, გაგიჭრე. ეს ხულიგანი რატო შემო? ბენიდა, შემოთიკა ძალიან დიდი მადლობა გითხრა შენ მოსვლისთვის, მაგრამ ვერ გაუშვებ შანს ხელიდან რომ არ გთხოვო რაღაცა აქვე ექსპრომტად რაიმე წავიმღეროთ, იმიტომ რომ დიდი ხანია მე და შენ არ გვიმღერია. სიამოვნებით. გიტარას მოვიხმობ ახლა ასე ვთქვათ, სტუდიაში და რამე ისეთი ლამაზი რამე მშვენიერი წავიმღეროთ. სიამოვნებით. ავავცადოთ. გულს რა და მიკლა მე სიცოცხლე Gerona ta mi vatarebia Me khomogulit vikhedebi Uli chemi tvalebia Itvami dom leshen sameti და უნიჭიერესი თიკა პასაცია. ბევრი არის თუ ცოტა არის, ჩვენთან მოვიდნენ მგზავრები. ჯგუფი მგზავრები გახლავთ ჩვენი შოუს შემდეგი სტუმარი. ალადო ბოგდანი. სალამი. სალამი. კარგი. გამარჯობა. მადლობა ჩემო მეგობრებო, მობრძანებისთვის, იცით როგორ ვიხარია ჩვენ შოუში მგზავრების მოსვლა, თავშივე მინდა გითხრათ, თუ იცით ბიჭებო თქვენ, რომ უკვე აჯობეთ ლეგენდარულ ბიტლსებსა და ლედ ზეპელინს. როგორ არ ვიცი, ვიცით, მაგისტრე რაში გააჩნია. 17 წელი არსებობთ. ორი ფაქტი. არ არა ინტერპრეტაციას უნდა დაtildeოთ. ახლა გული და გული ისურვებთ რომ გაკიდული ალბომების აუდიონობითაც გადააჭარბოთ მათ 1%. მაგრამ 17 წელი არ არის პატარა ამბავი და მოდი აქედან დავიწყოთ. რამ განაპირობა თქვენი აზრით ის რომ ჯგუფი 17 წელი არსებობს და აი ესე ერთ მუშტად შეკრული მართლა ერთ ოჯახად ერთ დიდ სამეგობროდ აგზელებთ თქვენ საქმიანობას თქვენი სმენელისა და მაყურებლის სასიხარულოდ. ალბათ უბრალოდ მეგობრები ვართ. მეტი არაფერი ალბათ. მეგობრობა ქვია ამას რა. ხო, მეგობრობა. ეს ერთი სიტყვით. კი, კი, მეგობრობა ქვია და ალბათ ის რომ კოლეგები არ ვართ. კოლეგები არ ვართ, ხო. და ალბათ ის გადაწყვეტილება თქვენ რომ სამსახურები მიატოვეთ და ხარ ვართ.
ეგო ყველაზე მაგარი რომ ჩვენი ესე ზაგა მე შემჭა სამსახური რა შენ შემჭა და სულ გიტარა შემჭა და შენი ესე სამსახური რა საერთო საქმესაც უნდა ამიერა რატო ერთადერთი პროფესიონალი მუსიკოსი ხო კონსერვატორია კოლეგები და დიდი კოლეგები თანამშრომლობა გაკეთებული ერთი მუსიკოსი ჯუმი ერთი მუსიკოსი მაინც საჭიროა ძველი ბერძნებმა თქოს რომ ერთი ხო და მანამდე 2006-7 8 წელი აი 9 წლამდე იყო ესეთი სტუდენტები რომლებიც ღერიან ერთად ერთობიან და მათ დიდი გზა აქვს თქვა კავშირგაბულობაში კინიგზაში მე და მიჩემ სახიობები ვარ შემობატონო დათო ვიცით კავშირგაბულობა და ქიმიკოსი ყავს ბეჟო ხო და 2009 წლამდე მე არ მუშაობდი ლაშარ და დათო მუშაობდა კინიგზაში მაგალითად ცხადას მერეც მუშაობდა კინეზაში მუშაობდა გუგაც მუშაობდა გუგა შენ ასაკეთებდი Windows-ს Windows-ებს აყენებდა მაგალითად არა მაშინ იყო Windows-ს მუშაობდა ბეჟო კიმი მუშაობდა და აძლევდა ჟანგბაც ხალხს პაციენტებს ხან არ აძლევს ეხლა სულიერ საზრდოს სულიერ საზრდოს აძლევს ხო და იქ 2009 წელს ბიჭები მოვიდნენ ბეჟო მოვიდა მახსოვს რომ საერთოდ შოუ ბიჭებო გადავწყვიტე რომ მუსიკაში უნდა ვიყო და აუ მაგრაშები შეიძლება მეピრათ მეკნება არ გინდა ჟანგბადი დაგეტოვები და დაგეტოვები და აი ესე წამოვიდნენ სამსახური და ხა ის ხალხი არის უჟანგბადოდ არის ხათაშა დაუკეთე საბოლოო ბალონი ჟანგბადი დაუკეთე საბოლოო ისე პროფესიები რადგან ვახსენეთ გიგი მოდი შენ კითხავ სანამ გზავრი გახდებოდი მანამდე შენ როგორც ვიცი სწავლობდი იურიდიულზე ხო კი და მე თეატრალურზე მე თეატრალურზე გარდა მაგისა ფეხბურთსაც თამაშობდი? კი, ცუდად, მაგრამ თამაშობდი. და დამთავრებული გაქვს ბუღალტერიის კურსები. კი, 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 კი. ეხარა მაინტერესებს, გარდა მომღერალი. აი ამ ზემოჩამოთვლილი პროფესიებიდან რომელი უფრო მეტად გადგება სიმღერაში და ეს ბუღალტერია თვილას ხوار შეგეტენა. ჩვენ გოგობარი ხოს მე ძალიან სპონტანურად მომინდა სახიობობა და ბიჭების დამამოწმებიდან სწავლობთ ერთად ტექნიკურ უნივერსიტეტში და უცებ აი ერთ დღეს დილს გავუწა აი უნდა გავხდებ სახიობი და ანუ არავის არ ჯეროდა ეხა რომ მათ შორის დედა ჩემს და ეგ უნდა რომ გადამივლიდა და ამ დროს ჩვენ მეგობარი ხოს ირაკლი სარავა რომელიც ძალიან უყვარდა მაშინ კურსები და ყველა კურსს ამბობდა მეცახლა სერტიფიკატს სერტიფიკატს მეცახლა სადმე რომ გაგედო სერტიფიკატს აძლევ რომ არა დედაჩემთან მივიდა და დედაჩემს ეუბნება რომ ციციო ისეთი კურსებია ბუღალტერი ისო აიო ფანტასტიკურიო და გიგისთვისო იქნება ძალიან კარგი ამ დროს მე სტანისლავსკი დავდივარ და ჰამლეტი და რაღაც შემ ამბებში ვარ და დედაჩემს გონია რომ გადავიფიქრე და მოვიდა და შვილო თუ გინდაო რომ სახიობი გახდეო ძალიან ხო ბუღალტერის კურსები და დაახარო რა უცალო გარკვეულია დაახარო ეს მაქსიმუმი და რა დებეტი კრედიტი გავიგე და იმის მერე აი ერთი სიტყვა მართლა ბუღალტრებო მე მშურს თქვენი თქვენი ჭკუის თქვენი გონების თქვენი ნიჭის იმიტომ რომ ურთულე შენი აზრით ბუღალტრები სადღაც არ ქარია თქვენ ჩაატარეთ ძალიან წარმატებით ტურნე, როგორც ვიცი, ევროპაში და არამხოლოდ ევროპაში, სადაც არაერთ ჩვენ ემიგრანტ შეხვდით და აი ამაზე მინდა რომ მომიყვეთ. პირველ რიგში ოთო ედიშერესთან უნდა გადავხადო ძალიან დიდი მადლობა ჩვენს პროდიუსერს და ჩვენ დიდ მეგობარს, ვინც დაგეგმა და დიდი ხანი გეგმავდა. დავიწყეთ ისრაელიდან. ისრაელიდან მე წავედი. კვიპროსში. კვიპროსში, მე ბელგრადში, სერბეთში, მონტენეგროში. მონტენეგროში, საფრანგეთში და თურქეთში. კი. ეს იყო ძალიან კარგი ტური. იყვნენ მე მგონია ჩვენ კონცერტებზე ქართველები და ბევრი იყო პოსტსაბჭოთა სივრციდან. და ადგილობრივებიც იყვნენ სხვა შორის მე პარიზში 3 მივე ფრანგი იყო მოს 3 ფრანგი დავთვალე არა ის მეოთხეც იყო ფაქტიურად ფრანგი იყო კი 10 წელი ამცხოვრობ მაგრამ ფრანგი ყველა პარიზში გავდა კარგი ეგ არის ბადარასაკი ფაშ იყო ძალიან კარგი ერთ-ერთი პარიზში არ გაგვიმართლა ნუ იმაში რომ დაგონთქო აქციები და რომ ჩავ მე ხა პირველად ვიყავი ლაშა იყო მარტო ნამყოფი პარიზში ჩვენ პირველად ვიყავი და ჩავედი დიდი გრძელი სია მქონდა პირველ რიგში ვნახულობ ამას შემდეგ ვნახულობ ამას აქედან მივემართები იქით იქიდან და მე ჩავედი და ესე იგი ნაგვის გროვები დგას ვერაფერი ვერ მოახერხეთ იმის გარდა რომ მთელი ქალაქი იყო გადაკეტილი პარალიზებული იყო და იმის გამო რომ ღამე 4 საათზე მივედით და ნახეთ შამქრალი ეიფელი დახურული ლუვრი და
რეკონსტრუქცია გაიარეს. რეკონსტრუქცია დიდი ღობის შიგნით პარიზის შემოსაზღვრამდე გეიჯერა. აი ესე დასრულდა ჩვენი ტურისტული პარიზი ჩამოვიდა ერთ. ხო, ვერაზროს წარმოვიდა. ვერა წარმოვიდა, თქვა სერბეთში ჩადიხარ და უცებ რა აღმოჩნდება, რომ ბუდვაში, ან ბუდვაში რაღაც მოდის მსმენელი და გეუბნება, რომ იცის რაღაც სიმღერები გისმენს და რაღაცნაირი ინდა. ძალიან დიდი სიამაყეა და არის. სიმულია ძალიან. სული და გულით გისურვებთ არაერთ ასეთ ტურნეს, იმიტომ რომ სადაც ჩადიხარ მართლა ჩაგაგდ ხალასი ნიჭი და აი ეს მუხტი, რომელიც თქვენ როგორც ქართველ შემსრულებლებს გამოგარჩევთ და თქვენი ხელწერა ყოველთვის არის ძალიან ინდივიდუალური და აი ამ ხელწერიდან გამომდინარე მინდა აღნიშნო თქვენი ალბომი. ძალიან საინტერესო, განსხვავებული. სხვათაშორის თქვენამდე ადევნებდი თვალყურს, რომ იყო ჩვენი შესანიშნავი თიკა ფასაცია. ნახეთ, რომ ფრაგმენტი ჰქონდა ჩვენ ადრე შესრულებული მისი სიმღერა მოდაზე. და მოდი არ დავარღვიოთ ეს დრამატურგია. და რადგან თქვენს ახალ ალბომში არის სიმღერა სახელწოდებით ო მოდა მოდა, მოდი ეს სიმღერა ავაჟღეროთ დღეს ჩვენ შოუში და შევთავაზოთ ამუშევარი თქვენი ახალი ალბომიდან. დიდი სიამოვნებით.
მადლობა უნიჭერეს ხალხს, გუნდს მგზავრებიდან უნდა ბევრი წარმატებული კონცერტი უსურვო მათ, როგორც ჩვენში, ისე უცხოეთში. ჩვენი დიდი მეგობარი, არაჩვეულებრივი მსახიობი, გოგა პიპინაშვილი გახლავთ ჩვენი შოუს შემდეგი სტუმარი. მომზადდი შემოგობა. გოგა, განსაკუთრებულია ჩვენთვის. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. განსაკუთრებულია ჩვენთვის ყოველთვის შენი ყოველი მოსვლა და დღეს მით უმეტეს არაერთი მიზეზია. რამხელა სიახლოვე აკავშირებს შენს მშობლიურ და მთელი თეატრალური სამყაროსთვის უძვირფასეს და უსაყვარლეს კინომსახიობთა თეატრს, ჩვენს დიდ ოჯახთან, ლომისთან, ჩვენს კონცერტებთან და აი ამ ყველაფერზე და კიდევ ერთ მნიშვნელოვან მიზეზზე მინდა რომ ვისაუბროთ, რომელსაც გზადაგზა ჩვენი საუბრის განმავლობაში გავშლით და მანამდე როგორ დაიწყო ეს ჩვენი ურთიერთობა, აიქედან მოყვეთ შემოგובה. ბატონო, მე მახსენდება ძალიან ძალიან დიდი ხნის წინ იყო ეს ამბავი, როდესაც ლომისმა გადაწყვიტა ამ თეატრთან ურთიერთობა და მაშინ ვიყავით მე 10 კაცი მოსული თქვენთან ლომისში. ასე ვთქვათ, გასინჯვაზე რა, მოთელვაზე, ვის რა შესაძლებლობები აქვს, ბატონო ჯემალი ხო ძალიან სკრუპულოზურად უყურებს ხოლმე ამას, აი, ვის რა და როგორ რაში შეიძლება დაკავება და ასე შემდეგ. თადგა ჩემი ჯერიც და ერთი 10 სიმღერა ხანასე შემომთავაზეს, ხანისე შემომთავაზეს. ვერ ვიმღერე რა. უიო კაც, ამას არც მენა კაც. არაფერი არ შეუძლია. ხო, ესეთი იყო და ძალიან გულდაწყვეტილი წამოვედი, იმიტომ რომ ჩემი ნახევარი თეატრი თქვენთან თანამშრომლობდა და მე ვიცოდი თქვენ ვინიყავით, რა იყავით და როგორი ადამიანები და სულ მინდოდა გვერდით ყოფნა და ესე ახდა რომ მე სამაგეროს მერე იმ ღაშტავით და იმ ხელა და შენი დიდი დამსახურებით მამღერე კიდეც, მაცეკვე კიდეც და რა ვიცი, წარმოიდგინეთ ახლა ჩემი მდგომარეობა, მე როცა უყურებდი რომ გია აბესალაშვილი, რუსიკო, გია ზაზა, ჩემი ნინელი, ესენი ყველა იყვნენ და მე ვიყავი გამოკლებული სამწუხაროდ. იცის საზოგადოებამ და თქვენს რომ ზაზა გამოგვაკლდა. ძალიან დიდი დანაკარგია ყველასთვის, აი მთელი ჩვენი დიდი სამეგობრის თეატრის ისარი აუნაზღაურებელი და დაბედისივი. ეს ის წყვილია, რომელიც განუყოფელი იყო არა მხოლოდ თეატრისთვის, ჩვენი სამეგობრო წრისთვის და მთელი თბილისისთვის, იმიტომ რომ უამრავ ადამიანს იცნობდა თვითონ ზაზა, ინელის კიდე ყველა და ზაზას განსაკუთრებით ქონდა იუმორის არაჩვეულებრივი გრძნობა, იცის და არაჩვეულებრივ კვიმატ რაღაცებს იგონებდა სუფრასთან განსაკუთრებული. სუფრას არა, ფეირვერკი იყო ნამდვილად. მე მახსენდება ზაზას დამადობა ერთი, ალბათ არ მიწეს ჩემი მეგობარი და ძმაკაცი გია აბესალაშვილი, როდესაც ჩვენ მისმა მეგობრებმა გადავწყვიტეთ რომ ძალიან დიდი ხანი ხვდები ამ მაიას და ჩვენ თუ არ ნამეტანი რაჭულად იქცეოდა და ჩვენ თუ არ დავამთავრეთ და მოვაგვარეთ ეს ამბავია. 8 წელი გრძელდებოდა როგორც ვთქვი. დიდი ხანი, დიდი ხანი და არაერთი მცდელობა იყო, მაგრამ ეს ახლა მორიდებული კაცია რაღაცა ჩემი გია და ხო და გადავწყვიტეთ მე ზაზამ და თემურმა და კიდევ პატიკომ სახეჩიზემ რომ არიქა ბიჭო, ჩვენ თუ არ შეუწყეთ ამას ხელი, ეს კიდე ერთი 8 წელი შეიძლება გაგრძელდეს და ეს მოხდა სპონტანურად, უცებ თეატრში დილის რეპეტიციის შემდეგ, რამდენი გაქვს ჯიბეში ფული, შენ რამდენი გაქვს, მე რამდენი მაქვს. ორი კაცი გაიქცა ბაზარში, წამოთ შემთან წავიდეთ წნეთში, დავპატიჟოთ ესენი, წავიყვანოთ და მე ხო იცი როგორც გვარდება, გადაიზრდება ეს ყველა. გადაიკეტა ქუჩა, დავამთავრეთ ეს ამბავი, ამას ხალი აღარ გაუვა. გადავწყვიტეთ ასე, ზაზამ არიქა თეატრიდან გიტარა, გიტარის გარეშე როგორ შეიძლებოდა. ორი კაცი გაიქცა წნეთში, ჩემები გააფრთხილეს და გარეთ ვერანდაზე გაიშალა ძალიან მაგარი პურმანელი, აი სამეფო პურმანელი. ნახევარი ჩვენი თეატრის, ვინც საქმის კურსში იყო, ჩართულები პროცესში, მოვიდნენ სტუმრები, ის ეს და გიაც იქ არის კაცო, ტრიალებს, ესე ცალკე არ გვინდოდა ამის გამოყოფა. რო დავსხედით სუფრასთან, მაია სად არის? მაიკო სად არის?
რა ვიციო, არ გამოუშვეს დღეს. რა სქუია, კაცო? ფაბრიკას წავიდეთ, მოვიყვანოთ. დღეს არ გამოვარიო, რა არ გამოვა. ანუ ჩვენ გვინდოდა სიურპრიზის გაკეთება და გამოვიდა რომ მაიას გარეშე გაიშალა პულმარელი და პირდაპირ ჩემი ვერანდიდან ჩანდა ის ადგილი, სადაც მაიკო ცხოვრობდა, რა განათებული, გაჩახჩახებული, განსაკუთრებით საღამოს რო დაბნელდა და აინთო და ზაზა ბუნებრივია იყო თამადა პირდაპირ მივმართავდით ცენტრალით სადღეგრძელოებით მაიკოსთი დაიწყო და მაიკოთი დავამთავრეთ ის სადღეგრძელოები მე ჩვენ და საბედნიეროდ სულ ორ დღეში მოხდა ისე რომ ისევ ჩვენი ძალიან დიდი ძალის ხმებით პირდაპირ ეკლესიაში მივიყვანეთ. მერე უკვე ვერც ერთი და ვერც მეორე უარს ვერ იტყოდა. მაგრამ ეს იყო ჩვენი ზაზას ინიციატივა, ასე ვთქვათ, აი თავისი კვიმატობით, ასე ვთქვათ, უცებ სპონტანურად უპატარძლო ქორწილი ამის დედავატინე. თელი საღამო აი ესე უპატარძლო ქორწილში გავატარეთ და იყო არაჩვეულებრივი სიმღერები, არაჩვეულებრივი ურთიერთობა და ყველაზე მეტად რაზეც მწყდება გული, აი იქ მყოფებს და საკმაოდ ბევრი ვიყავით. ყველა სიგიჟემდე იყო შეყვარებული ერთმანეთზე, რაც დღეს ძალიან გვაკლია. და იქიდან იმ ხალხისგან ნებისმიერი ადამიანის გამოკლება ჩემო გია არის ყველაზე დიდი ტკივილი ალბათ რა. ნამდვილად. და მათ შორის ზაზა იყო გამორჩეული და მე არ შემიძლია. ძალიან დიდი სიყვარულით ამ გულისხმულთან ერთად არ ვახსენო მისი სახელი და დიდი მადლობა არ უთხრა მას აი ამ მეგობრობისთვის, ამ დაუვიწყარი წლებისთვის და იმ მნიშვნელოვანი წვლილისთვის, რომელიც პირადად მან შემოიტანა აი ამ ჩვენი ცნობილი კონცერტების საერთო გამარჯვებაში მისი განუყოფელი ნაწილი იყო და მშვენიერება იყო ერთ-ერთი და ნება მიბოძეთ შემო გოგა ჩვენი შეხვედრის, ჩვენი საუბრის და ჩვენი გადაცემის დასასრულს შევთავაზო ჩვენი შოუს მაყურებელს ის მშვენიერი დუეტი რომელიც მომზადების პატივი მე მხვდა წილად და რომელსაც მართლაც აი არნახულად დახვეწილად გამორჩეულად ასრულებდა ზაზა მიხაშავიძე თავის უსაყვარლეს მეუღლეს და ნინელი ჯანკვეტაძესთან ერთად და აი ამ შესრულებაში სიმღერის აი მისეულ მანერაში ჩანს მისი სული და ჩანს აი მისი არაჩვეულებრივი ბუნება რომელიც ასე ძალიან გვაკლია და ესეთი პეციანი კაცი იყო აი რო იტყვიან ხოლმე პეციანი აი ეგეთი იყო ზაზა აბა ხო დინიდან ელი დღე თო ისე თეთრად თოვს, ისე ლამაზად, როგორც ოდესღაც, როცა გიყვარდი, როცა ოცნებით გზებს მიყვებოდით შორს. დავფარავ მეც, დავფარავ მეც, სადკი ვარ სჩემს, სადკი ვარ სჩემს. რადგან მოთობა ირგვლივ სითეთრე, ამ ვემი შავი უცებ დაფარა მოლოდი ვაგი გული დაღალა ნუ თუ მართლა შორს ხარ ნუ თუ აღარ მოხვალ ნუ თუ ჩვენი გზები გაიხარა მართლა აღარ გაგონდები აღარც გენადრები თოვას ვერ მიშველა გზა ვერ მომასწავლა დილიდან თოვს დილიდან თოვს თელი დღე თოვს თელი დღე თოვს ისე თეთრად თოვს ისე ლამაზად როგორც ოდესღაც როცა გიყვარდი როცა ოცნებით გზებს მიყვებოდი შორს ნუ თუ მართლა შორს ხარ ნუ თუ აღარ მოხვალ ნუ თუ ჩვენი გზები გაიხარა მართლა
აღარ გაგონდები აღარც გენატრები თომაც ვერ მიშველა ზავერ მომასწავლა თომს, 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 თომს ისე ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა შენ, როგორც ყოველთვის ორბანებისთვის, თვითფასო მეგობრებო, გემშვიდობებით საუკეთესო სურვილებით. მომავალში ხვდებით.